რვიდან 10 მაისის ჩათვლით ექსპო ჯორჯიაში წლის ყველაზე მრავალფეროვანი ღონისძიება გამართება, სადაც თავმოყრილი იქნება ერთად სილამაზის ანუ ყველა საშუალება რაც ალამაზებს, ეს იქნება მოდა, სხვადასხვა საშუალება რომელიც კიდე უფრო ლამაზ ხდის ადამიანებს, სამკაულები, აქსესუარები და ასე შემდეგ. დღეს სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან ერთად, ბუნებრივია, იმიტომ რომ ამხელაა ჩამონათვალი ყველა წარმომადგენელი ჩვენთან არ არის სტუდიაში, თუმცა ნაწილი ჩვენთან ერთად არის და დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ნათია გოცირიძე, საიუველირო სახლ მარილისის დამფუძნებელი, თეა გურგენიძე, გალერეა ორნამენტის წარმომადგენელი, ასევე გამოფენის ორგანიზატორი ლადო ჩიხლაძე და თეონა ხუხუნი გუამის წარმომადგენელი. დილა, მშვიდობის, დიდი მადლობა. თეო, გარდაფხაძე, შეიძლება შემოგვესწროს, დაველოდოთ მაინც, იმედია შემოგვესწრება. მოგესალმებით. ძალიან ისეთი ხმამაღალი, ასე ვთქვათ, სახელწოდება აქვს, ყველაზე მრავალფეროვანი გამოფენა. რას გულისხმობს ეს ყველაფერი, რას მოიცავს, რომ გვითხრათ უფრო კონკრეტულად? რა თქმა უნდა, მოგესალმებით. პირველ რიგში დავიწყოთ თავიდან, რომ ეს გამოფენა ჩვენი მოფიქრებული არ არის. ეს ტარდება რამოდენიმე სხვადასხვა ქვეყანაში, როგორც არის ფინეთი, გერმანია, ინგლისი, აგრეთვე შტატებში. ეს გამოფენა მოიცავს სამ სფეროს ამჯერად. ეს არის სილამაზის, საიუველირო და მოდის გამოფენა, სადაც თავს იყრიან საუკეთესო დიზაინერები, საუკეთესო საიუველირო კომპანიები და მაქსიმალურად რაც საუკეთესო ბიუტის წარმოადგენები. ჩვენ ბიუტის გამოფენას, სილამაზის გამოფენას ვატარებთ 11 წელია. წელს დავამართეთ ეს ორი დარგი და ამით შევავსეთ. გავაერთიანეთ ეს ყველაფერი და 8 მაისს ეს სამი დარგი იქნება წარმოდგენილი ყველა ქალბატონისთვის და აგრეთვე მამაკაცისთვის. მამაკაცებისთვისაც. რა თქმა უნდა. არ დავიჩაგრეთ. საათებით მაგალითად ექნებათ სამკაულებითაც, ეს მათ ექნებათ შესაძლებლობა იყიდონ ბევრად უფრო ფასდაკლებით და შეიძინონ ეს. ხო, ანუ რაღაცა უპირატესობა აქვს კონკრეტულად ამ დღეების განმავლობაში. რა თქმა უნდა, ამ სამი დღის განმავლობაში შეუძლიათ მათ ყველაფერი ნახონ ერთ სივრცეში. ეს არის მთავარი. ეს ჩამონათვალი ვთქვათ, რომელშიც მოხვდნენ ის დიზაინერები და ვთქვათ ის მეწარმეები, რომელიც იქნება წარმოდგენილი, ალბათ რაღაც ხარისხის მიხედვით განისაზღვრა, ხო, ბუნებრივია. საინტერესოა რა პრინციპით შეიძლება ეს მონაწილეები, ვთქვათ, მათ თავიანთი სურვილით უნდა გამოეთქვათ ინიციატივა, თუ თქვენ შეარჩიათ ის ადამიანები, ვინც მიიღებდნენ მონაწილეობას? ეს იყო ჩვენგან, როგორც ყოველთვის გამოფენილი, ჩვენ უკავშირდებით მონაწილეებს ყოველას. დაგვეხმარებოდა რამოდენიმე ცნობილი ადამიანი, ალბათ თქვენთვისაც ცნობილია ნინო იოსელიანი, კეთებნებათ კარგად, თქვენთან არის საღამოს პარასკევობით. იგი დაგვეხმარა თავიდან ამ ყველაფრის ერთმანეთის შედგენაში. რაც შეეხება დანარჩენს, ყველანი არიან აქ, ვინც არიან მონაწილეები, ყველანი არიან საუკეთესო თავიანთ დარგებში. და ძალიან მიხარდით, იმედია თეო შემოგვიერთდება მალე, რომ თეომაც თქვას რამოდენიმე სიტყვა, ძალიან მიხარია, რომ ყველანი არიან აქ და დანარჩენს მე ნელა მოგიყვებით. ხო, საინტერესოა უკვე თქვენი მხრიდან რა იქნება წარმოდგენილი ამ გამოფენაზე და რატო უნდა იყოს დაინტერესებული მომხმარებელი, რომ გამოიყენოს ეს სამი დღე აუცილებლად და არ გაუშვას ხელი. ხელიდან შანსი. მოგესალმებით, პირველ რიგში მინდა დავიწყო დიდი მადლობით. დიდი მადლობა თვითონ კამპანიის ორგანიზატორებს. მე ვფიქრობ, რომ ეს არის არაჩვეულებრივი შანსი კომპანიებისთვის. წარადგინონ ანუ საკუთარი თავი და წარგნენ რაღაც ოდნავ განსხვავებულ რაკურსში მომხმარებლის და აი ფართო საზოგადოების წინაშე, რადგანაც ბრენდები, რომელსაც წარადგენს ჩემი კომპანია, ეს გახლავთ რამდენიმე იტალიური და რუსული ბრენდები და ეს ბრენდები ძალიან საყვარელია უკვე მომხმარებლისთვის და დიდი ხანია ელიან ფასდაკლებებს, ნუ ასე შემდეგ ან შემდეგ. და მე ვფიქრობ, ამ უახლოესი სამი დღის განმავლობაში მათ ერთ ძალიან დიდი და ბევრი უამრავი მრავალფეროვანი სიურპრიზები ექნება, ბევრი სიახლეები, რაც ძალიან გაეხარდება როგორც ერთგულ მომხმარებელს, ასევე შემატებს კიდევ ახალ და ახალ მომხმარებელს და ფიქრობ, ეს არის სწორედ ის შანსი, რაც კიდევ უფრო კარგად შეგვიძლია გამოვიყენოთ და ეს შანსი გამოვიყენოთ იმისათვის, რომ წარუდგეთ ფართო საზოგადოების წინაშე დიდი სიურპრიზებით. ეს ვიცი, რომ დიდი სიხარულით ელოდება მომხმარებელი. რაც ნამდვილი არ აღწარადგენთ, მე მგონი, რომელიც არის საუკეთესო ინვესტიცია იმისთვის, რომ კარგად გამოიყურებოდა. ესე რომ ამის ხელიდან გაშვება ნამდვილად არ ღირს. ორნამენტის ნამუშევრებს ჩვენი მაყურებელი საბედნიეროდ იცნობს, იმიტომ რომ გქონდა არაერთი ჩართვა და სიუჟეტი და ნამდვილად ეს არის ისეთი ნივთები და ისეთი აქსესუარები, რომლებიც, ნუ არ ვიცი, რაღაც ნამდვილი ისტორია შეიძლება იქცეს, იმიტომ რომ რაღაც წლებს უძლებს და ყოველას რაღაცა ერთი არ გავს ერთმანეთს, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. ამ შემთხვევაში რა იქნება წარმოდგენილი და აქაც იგივე სილამაზესთან გვაქვს, სავარაუდოდ შეხება.
ორმომენტი როგორც ყოველთვის რა თქმა უნდა ეტეხრული მინანქრის გალერეა და ეცეთ რა არის ძირთადად ჩვენ მაინც გათვლა გვაქვს შემოქმედებითობაზე და ანუ იმ არტზე რაც ვთქვათ ყველა ხელოვანს აქვს უბრალოდ მინანქარი არის გამოყენებული და არის რა თქმა უნდა ჩვენ ეს ტექნოლოგია ძველი მაგრამ ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ და სწორება გვაქვს რომ იყოს საინტერესო ნამუშევრები და საავტორო ნამუშევრები რა თქმა უნდა ძველთან გვაქვს შეხება იმიტომ რომ ტექნოლოგიურ მინანქარს ვაკეთებთ მაგრამ ტექნოლოგიას მაგრამ ვცდილობთ და პირველ რიგში სწორება გვაქვს რომ ეს იყოს არტი და ახალი და არ გავდეს სხვა მხრივ გამოყენება შეიძლება თანობა ჩვენო ეცით რა რამდენიმე ნამუშევარი მაგ ძირითადად წამოღებული მე აქვე მინდა ყურადღება გავამახვილო ფოტოებზე ტყუილად არ გასულა ვინი ჰუსტონის ფოტო მაგალითად იგივე დეჟა გომესის ფოტო ეს ის ადამიანები არიან უპროზოდ ვინი ჰუსტონი ამ შემთხვევაში იყო ის ადამიანი ვინც ფლობდა თქვენს დიახ რა თქმა უნდა და ძალიან ბევრი ის კოლექციაში არსებობს არა მარტო ჩემი არამედ გალე ორნამენტის სხვადასხვა ავტორების ნამუშევრები აი ძალიან ბევრი ცნობილ ადამიანებს აქვს არც ზოგის თქმა შეიძლება ზოგის არა ალბათ მაგრამ ყოველ შემთხვევაში ძალიან ბევრი კოლექციონერი არის ვინც რა თქმა უნდა ამ ხელოვნებას პატივცემს და როგორც რა ვიცი როგორც სამკაული შეიძლება ვიარნოთ როგორც ხელოვნება შეიძლება ესე განვიხილოთ ეს ხო მოვაქავსოთ რომ დაინახოს კარგად ჩვენმა მაყურებელმა რა თქმა უნდა ეს არ იქნება არ არის ჩვენთან წარმოდგენილი სრულად ყველაფერი რასაც შეიძლება რო იხილოთ ბუნებრივია ფიზიკურად ვერ მოახერხებდით ყველაფრის წარმოდგენას მარილესე უნდა გადავიდეთ აუცილებლად თქვენ რით გააოცებთ მოსულ ადამიანებს მოგესალმებით დილა მშვიდობისა კარგად ვაჩვენებ ცოტა ხო შეიძლება რა თქმა მე წარმატებას ვუსურვებ ბიუთი 2015-ს მინდა მოახსენო მადლობა ამ გამოფენის ასე ვთქვათ დამფუძნებლებს და შემომტანებს საქართველოში იმიტომ რომ პროფესიონალური კომპანიებისათვის ეს არის ერთადერთი და შესანიშნავი ფორმატი სწორ ჩარჩოში წასვლენ პუბლიკის წინაშე კომპანია მარილისი საიუველირო სახლი მარილისი ეს გახლავთ როგორც მოგახსენებათ ქართული კომპანია ყველაფერი რასაც თქვენ იხილავთ გამოფენაზე ჩვენ სტენდზე ეს არის დამზადებული საქართველოში თუმცა მე როგორც ვიცი მაპატეთ ძირითადად უცხოელებზეა გაცვლილი მარილისის პროდუქცია ამ შემთხვევაში ქართულ მოხალისეს მარილის აქვს ორი ხაზი საქმე იმაში გახლავთ რომ მარილის აქვს ორი ხაზი ერთი არის მასტერფისების ანუ ოქროს ხაზი რომელიც არის მაღალი რანგის ეგრეთ წოდებული ჰოთ ჟუალიე როგორც მოდაში არსებობს ოთ კუჯურ ასევე არსებობს საივილეროს სფეროში ოთ ჟუალიე აი ის სფერო რომელიც არის ოთ ჟუალიე ის გაცვლილი არის ოქროს ხაზი, რომელიც არის მხოლოდ და მხოლოდ ხელით ნამუშევრები, ჰენდმეიდი, ძვირადღირებული ტექნოლოგიების, ისტორიული ნორმების დაცვით შესრულებული ნამუშევრები. ეს არის გათვლილი, აი რაცაც თქვენ ბრძანებთ ძირითადად თავისი ფასიდან გამომდინარე და თავისი მხატვრული ღირებულებიდან გამომდინარე მიღწეული ფასით. მაგრამ შექმნილი არის ცალკე ხაზი, ვერცხლის ხაზი, რომელიც გამოირჩევა თავისი დემოკრატიული ფასებით და ხელმისაწვდომობით. აღსანიშნავია, რომ ეს ნამუშევრები არაფრით არ ჩამოვარდება თავისი ეფექტურობით და დიზაინით, ასე ოქროს ხაზს, ჩვენი ოქროს ხაზს და ქართული ბრენდი, მე ვფიქრობ, მაღალ დონეზე წარდგება ბიუთი 2015-ზე. მე ხაზი მინდა გაუსვა ამ გამოფენას ისევ და ისევ, ვინაიდან ჩვენთვის საიულერო ბრენდისთვის არის მნიშვნელოვანი კონდეს ეს არქი პუბლიკასთან სწორი ურთიერთობის. ეს არის გამოფენა, რომელიც არის ბრენდ ბიზნესი პუბლიკისთვის და ბატონო ლადო დიდი მადლობა ასეთი გამოფენისთვის. სწორია რომ ეს გამოფენა არის არამხოლოდ საქართველოში, არამედ ფილოსოფიაში სტარტება. მე დავსწრები ვარ ამ გამოფენას სხვა ქვეყნებშიც და ეს არის ერთ-ერთი ძალიან კარგი შესაძლებლობა ვესაუბრო ჩვენს პუბლიკას. მარილისი ბევრ სიახლეს შესთავაზებს პროფესიონალური ხაზით. აქ იქნება ზოგ რაღაცა სიურპრიზად დავიტოვებთ, ასე ვთქვათ, მაგრამ მაყურებელს და ვიზიტორებს ექნებათ საშუალება ადგილზე ნახონ როგორ ხდება ამ სამკაულების აწყობა, როგორ ხდება ამ სამკაულების შექმნა, როგორ გადის ეს ყველაფერი ოსტატის ხელში და პლუს კიდევ არის ძალიან მნიშვნელოვანი სიახლე, რასაც აი მომძანდებით გამოფენაზე და აუცილებლად იხილავ. სავარაუდოდ თქვენი სამკაულიც ძალიან მომეზე. კი, მე უფლებათ არ ამ სხვა სამკაულის ტარების, როგორც საიუველირო სახლის დამფუძნებელი და მთელი ჩვენი პროფესიონალური გუნდი მოუთმელად ელოდება 8 მაისს, რომ კიდევ ერთხელ გაახაროს ჩვენი გულშემატკივრები. მე ფასდაკლებებზე მინდა კითხოთ თუ აპირებთ ამ ღონისძიების ფარგლებში განსაკუთრებულ შეთავაზებას მომხმარებლისთვის.
ანუ ბასყავთ ჩვენ ანუ ბასყავული. არა, ეცით რა არის. რა თქმა უნდა, იქნება ნამუშევრები, რომელზეც შესაძლებელი იქნება ფასდაკლება, მაგრამ არის ნამუშევრები, რომელსაც ფიზიკურად შეუძლია. ბელო ხერად და არის ნამუშევრები, რომელსაც თქვა ფხატვარი ნაკლებად. უნდა კითხოთ დიახთან ამატებ. აქ დავამატებთ რაღაცა ჩვენი პირველი შეთავაზება, რომელსაც მოხდა ამ გამოფენის გაკეთების, ყოველას უთხარით რომ ეს გამოფენა როგორც ალბათ მოიხსენებდა ექსპოზიციაში შეატარდება, ციგნები როგორ სტარდება და ალბათ იცით ხოლმე რა ხდება ციგნების დროს. რიგები წარმოუდგენელი, რა თქმა უნდა. თუ გაგახსენდებათ, ნოემბერში ჩავატარე ჩვენ საკმაოდ დიდი ციგნების გამოფენა. ამას მას ქონდა კულტურული დარგი ერთ მხარეს, სადაც იყო ამჯერად გვაქვს ჩვენებები იგივენაირ კულტურულ დარგად და აგრეთვე ეს ყველა კომპანია, რომელიც იღებს მონაწილეობას, მათ ჩვენგან დავალებულები არიან, რომ მათ დაადონ ფასდაკლებით გაყიდონ თავის პროდუქცია. იქნება რა თქმა უნდა შოუფისები, რომლებსაც არ ექნება ფასდაკლება, მაგრამ ყველაფერი რაც გაიყიდება, ყველაფერს ექნება ფასდაკლება. ეს არის თავარი ამ გამოფენის მთლიანი აზრი არის. მომხმარებლისთვის პრინციპში ხა. მე კიდე ერთ რაღაცა მინდა დავამატო. მომავალ წელს ჩვენ ვითანამშრომლობთ Mercedes-თან ერთად. აგრეთვე მოგხსენებათ თქვენ ქონდათ სიუჟეტში. მიმდინარეობს ზუსტად ამ დროს. ჩვენ პარტნიორები ვართ ამისიც. მომავალ წელს ერთად გაკეთდება ეს ყველაფერი, ზუსტად ისე როგორც გაკეთდება ლონდონში, წელს სამწუხაროდ დროებით ვერ დავამთხვიეთ და იქნება trade fair ერთ მხარეს და იქნება show მეორე მხარეს. ამჯერად ორივე ერთად გიყვას, ხო, ასე უფრო საკმაოდ საინტერესოა. კი, ნამდვილად და მოსახერხებელიც პრინციპში. უნდა კითხოთ აუცილებლად, როგორც აღნიშნეთ, წელს გაერთიანდა, ვთქვათ, დაემატა ამ ყველაფერს მოდა, სამკაული და ასე შემდეგ, მაგრამ სილამაზის დღეები, ესე ვთქვათ, უკვე შეხედა დამეთანხმა ყველაფერს. უკვე მე-11 წელია, ხო, რაც სტარტდება. აი ამ წლების განმავლობაში საინტერესოა რა ტენდენცია შეინიშნება და დღეს რამდენად უფრო დიდია ის არჩევანი, რომელსაც წარუდგენთ მომხმარებელს, ვიდრე იყო მაგალითად 11 ან თუნდაც 5 წლის წინ. ჩვენი კომპანია არის 22 წლის. რამდენიმე გამოფენების ცვლადობას, რა თქმა უნდა, თქვენს მოგიხსენებათ, არის რადგანაც ბიუტის გამოფენა, სილამაზის გამოფენა ყოველთვის იყო B2B, business to business oriented. მან თავისი შესაძლებლობები რაღაც დონემდე ამოწურა და იყო საჭირო მისი განახლების, ახალი დარგების დამატების, რაც მოხდა თან სოფლიოში. ჩვენ ოფისის წევრები ვართ, ვაკვირდებით სხვები რას აკეთებენ, რა თქმა უნდა, ჩვენც უნდა მივყვეთ დროს და დაემარტა ეს ახალი დარგები, რომ ეს ჩვენთვის ეს არის ინვესტიცია წლემანდელ წელს იმისთვის, რომ ეს გახდეს ყოველწლიური რაღაც საინტერესო და იმედია ესეთივე მონაწილეები არადოს არ დაგვაკლდება, როგორც არიან წელს. და პირიქით გაიზრდება. რა თქმა უნდა, გაიზრდება. როგორ აღიქნათ, თქვენ კარგად მოიხსენებათ, მოდის დარგში არის ადვილი, ყავდეს ხალხი, როგორც არის, გახსნას აკეთებს, ათნასული კაშვილი ხურავს, ავთანდილი ყავს, ორი იტალიური კომპანია, რომელსაც შოუს აკეთებენ, იგივე მაღაზიებს აკეთებენ, საიუველირო კომპანიები, როგორც არის მარილისი, წელს დაგვემატა ორნამენტი ბიუტიშიც დიდი ნუსხა, ასე რომ ეს საკმაოდ საინტერესო ივენთი უნდა იყოს წესით. სწორედ ამიტომ იყო ესეთი ამბიციური სახელწოდება, ხო, ყველაზე განსაკუთრებული და განსაკუთრებული და მრავალფეროვანი. ძალიან დიდი მადლობა, რომ დღეს ჩვენთან ერთად იყავით. გისურვებთ, რომ არაჩვეულებრივი გამოფენა შედგეს და დააკმაყოფილოთ ყველა მომხმარებლის სურვილი და თქვენ თვითონაც კმაყოფილები იყოთ ამით, რა თქმა უნდა. გემშვიდობებით, შევახსენოთ კიდევ ერთხელ მაყურებელს თარიღი და ლოკაცია და უკვე დავემშვიდობებით რეკლამით. ჩვენ ვიწყებთ 8 მაისს, 8 მაისს იწყება, იხსნება ეს 12 საათზე და გაგრძელდება ორი დღის განმავლობაში. დასწრება თავისუფალია ყველასთვის. დასწრება თავისუფალია, თუ მოსაწვევით ან სარეგისტრაციოთი არის დასწრება უფასო, ისე შესაძლებლობაში გადაიხდით თანხას. რადგანაც მან აგრეთვე არის ლუკა პოვარეს დიდი სტენდები გარეთ, სადაც მუსიკა უკრავს, შიგნით დიჯეი უკრავს, ბარები არის შიგნით და მთელი ეს წარმოდგენ ზაფხულში ერთობით. ეკონომიკური კუთხე უნდა დაამატოთ, მე მგონი კიდე გარდა იმისა, რომ სილამაზე მოდა აქსესუარები და ასე წელი დღის გამოვაში შეგიძლიათ გაერთოთ კარგად არ ამარტო. ამინდით ალბეთ იცით უკვე რომ ხელს გიწყობთ. პარასკევი შაბათი ფანტასტიკური ამინდები გვაქვს. შაბათი მეც გადავამოწმე კიდე. მე და მაკო აუცილებლად ვიქნები თქვენი სტუმრები და დარწმუნებული ვარ GDS-ის მაყურებელთა ძალიან დიდი არმია. რეკლამაზე უნდა გავიდეთ. დიდი მადლობა გემშვიდობებით მაყურებელს. გემშვიდობებით სულ რაღაც 5 წუთით დაბრუნდებით ბოლო გათამაშებით და გველიან წინ ასევე საინტერესო სტუმრად. დროებით.